საღამომშვიდობის უყურებთ კურიერს 6 საათზე თამთა გაზაშვილთან ერთად. ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსის შესატანი ცვლილებები მეორე მოსმენით რამდენიმე მუხლის გარეშე მიიღეს საკანონმდებლო პაკეტს პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს. ქართული ოცნების ავტორობით შემდეგი ცვლილებები შევა კანონებში. აიგრძალება მესაკუთრის წინასწარი წერილობითი თანხმობის გარეშე მანიფესტაციის ჩატარება დახურულ სივრცეში, ასევე იგრძალება აქციის დროს შენობების, შესასვლელების, ავტომაგისტრალების, ხიდების, გვირაბების, ესტაკადების, მუნიციპალიტეტის მიერ განსაზღვრული სატრანსპორტო კვანძების და რკინიგზის ბლოკირება. ჯარიმის ნაცვლად პატიმრობა იქნება ძალადობრივი ქმედებების საჯარო მოწოდებაზე, პოლიციელებზე ძალადობის თუ მუქარის ფაქტებზე პატიმრობის ვადა იზრდება. მარიამ კოპალეიშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს. მარიამ ხომ არ არის ცნობილი, რა მუხლების გარეშე მიიღეს ინიციატივა მეორე მოსმენის დროს და რა ეტაპზე არის ახლა განხილვა? სწორედ ამ წუთებში რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომა, სადაც გახდება საბოლოოდ ცნობილი თუ რა იქნება საბოლოო ფორმა შემოთავაზებული ცვლილებების და როგორ გავა რა ცვლილებებით ის სესიაზე, სადაც უკვე შემდგომ დღესვე დაამტკიცებენ ქართული ოცნების დეპუტატები, როგორც მაყურებლისთვის უკვე ცნობილია, საუბარი ეხება სისხლისა და ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში შესატან ცვლილებებს, რომელიც რიგ წყებას ითვალისწინებს გარკვეული რეგულაციების უფრო გამკაცრების, მაგალითად პატიმრობის ვადა იზრდება იმ შემთხვევაში, თუ მოხდება პოლიციელზე ძალადობა ან რაიმე ტიპის მუქარა, ასევე ძალადობისკენ საჯარო მოწოდებისთვისაც იზრდება პატიმრობის ვადა. როგორც თქვენც აღნიშნეთ, ამიერიდან დემონსტრანტს ეკრძალება შეკრება მანიფესტაციების ჩატარება დახურულ სივრცეში, თუ მას არ აქვს მეპატრონის წინასწარი თანხმობა აღნიშნულთან დაკავშირებით, ასევე იკრძალება გზების, სხვადასხვა მაგისტრალების, ასევე რკინიგზის ბლოკირება და ეს არის ძირითადი საკითხი, რასაც მოიცავს შემოთავაზებული ცვლილებები. ქართული ოცნება კი შემოთავაზებული ცვლილებების საჭიროებას ხსნის მხოლოდ ერთადერთი მიზნით. ისინი ამბობენ, რომ ამ ცვლილებების მიზანი არის საფრთხის პრევენცია. გვაქვს სრულებები, რომლის მიხედვითაც გარკვეულ შემთხვევებში იქნება ეს შეკრება მანიფესტაციების წესების დარღვევა თუ სხვა ადამიანების შეურაცხყოფა, განსაკუთრებით ეს ეხება საჯარო მოხელეებს, საჯარო მოსამსახურეებს, სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირებს, ამ ადამიანების შეურაცხყოფა, მათზე თავდასხმა იქნება პასუხისმგებლობა გაცილებით უფრო მკაცრი და შესაბამისად იქიდან გამოწვევა სპეკულატიურია განცხადებები, თითქოს ჩვენ რაიმე განსაკუთრებული სიმკაცრით ვიღებთ სრულებებს. ცვლილებებს ნეგატიურად აფასებენ პოლიტიკურ ოპოზიციურ პარტიებში, რომლებიც თვლიან, რომ ქართული ოცნების მიერ შემოთავაზებული ეს კანონპროექტი შემზღუდავ ხასიათს ატარებს და მათი შეფასებით ამ ცვლილებების მიღების საჭიროება არ დგას. იმ პირობებში, როდესაც საქართველოს მოქალაქეები იცავენ საქართველოს თავისუფლებას, სუვერენიტეტს და ევროპულ მომავალს, სადაც კიდევ ერთხელ აჩვენებს იმათ, რომ მათ აქვთ რეალურად სისუსტე შეკრების მანიფესტაციის გამოხატვის უფლება არის უნივერსალური და აბსოლუტური უფლება ადამიანის, რომელიც გაწერილია კონსტიტუციაში. საქართველოს კონსტიტუცია არის ის, რაც ჩვენ გვარეგულირებს ყველას ამ ქვეყანაში არსებობს. კანონის ერთადერთი მიზანი, რომ პრევენცია, ამაზე საუბრობენ როგორც კანონპროექტის ავტორები, ასევე უმრავლესობის სხვა წევრები, რომლებიც თვლიან, რომ ამ ცვლილებების მიღების საჭიროება განსაკუთრებით განაპირობა ბოლო დროს განვითარებულმა მოვლენებმა. ისინი ამბობენ, რომ საზოგადოება ხშირად ისმენს ძალადობისკენ მოწოდებებს, ხელისუფლების დამხობის მცდელობებს და რევოლუციის მოწყობასაც კი სხვადასხვა აქტორებისგან. შესაბამისად, ისინი თვლიან, რომ მნიშვნელოვანია ამ საფრთხეს კანონი დაუპირისპირონ. თუ ადამიანი კეთილსინდისიერად ცხოვრობს და არაპირებს დანაშაულის ჩადენას, მას არც შემსუბუქება უნდა აინტერესებდეს ამ კანონების და არც გამკაცრება. ისეთი ტიპის კამპანიები, რომელიც სხვათა შორის ევროპული ფულით ფინანსდება, ის NGO-ები, რომელთა წარმომადგენლებიც ამ ყველაფერს ეწეოდნენ და შადიოდნენ, 84 ტყვია კეფაში. მოუკლათ ქოცები, გამოქვეყნდა ჩვენი პირადი მონაცემები და იქ იყო მოწოდებები, ღია მოწოდებები, რომ დავაბულინგოთ და მიუვარდეთ დეპუტატების ოჯახის წევრებს.
შვილიშვილებს და უამრავი კადრი ვიხილეთ, სადაც არასრულწლოვან შვილებთან ერთად ან მეუღლეებთან ერთად გადაადგილდებოდნენ თქვათ მინისტრები, დეპუტატები და მიდიოდა კონკრეტული მოქალაქე, რომელიც თითქოს დაახშფოთებული იყო და 100-დან 100-ვე შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ ესეთი მოქალაქე, რომელიმე რადიკალური ოპოზიციური პარტიის აქტივისტია ჩვეულებრივად, აყენებდა მას საშინელ შეურაცხყოფას, ხო? რა თქმა უნდა, ეს უნდა დამთავრდეს, ეს არის ჩვეულებრივი ლიბერალური ფაშიზმი. ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად სამართლიანი პირობები შემოვიტანოთ იმ ადმინისტრაციულ კოდექსში, მათ შორის რაც ეხება ამ პიკეტირებას და არაპიკეტირებას გზების. ჩვენ გვექნება თანხმედრაში იქნება, თუ არ იქნება, შეუძლია ყველას გაასაჩივროს შესაბამის უწყებაში. ასე რომ კიდევ ერთხელ ვიდის ახლა მსჯელობა, ამიტომ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ კონსტიტუციასთან იყოს შესაბამისობაში და ამაზე აქცენტირება გვექნება. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომა ამ წუთებში იწყება, სწორედ მოგვიანებით გავიგებთ კონკრეტულად რა ცვლილებების შევა და რა ფორმით წარდგება უკვე აღნიშნული კანონპროექტის სესიაზე, რომელსაც დღესვე დაამტკიცებენ. მადლობა მარიამ კოპალეიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დაახლოებით 2 თვის განმავლობაში დაინიცირდება ქართული ეცნების მიერ დაანონსებული სხვა კანონპროექტები. ერთ-ერთი ინიციატივა გულისხმობს ამერიკული ფარას ანალოგიური კანონპროექტის მიღებას, რის შემდეგაც გამჭვირვალობის შესახებ კანონი უნდა გაუქმდეს. სიახლე შეეხება მედიას, როგორც ქართულ ეცნებაში ითქვა, შეიზღუდება მედიას საშუალებების დაფინანსება უცხოური წყაროებიდან, ასევე კანონი დადგინდება მედიის ობიექტურობის და ჟურნალისტური ეთიკის სტანდარტები. ქართული ეცნება мотивაციად სტაბილურობას და მოსახლეობის სწორად ინფორმირებას ასახელებს. აქ ერთ-ერთი რაც შეიძლება შეეხებოდეს ეს ცვლილება არის სიცრუესთან და სიძულვილის გავრცელებასთან დაკავშირებული საკითხები, ხო? თუ ვინმე ეშინია იმის რომ ვეღარ მოახერხებს სიცრუის თავისუფლად გავრცელებას, სიძულვილის თავისუფლად ტირაჟირებას, ეს არის რა თქმა უნდა მისი პრობლემა, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ რომ სიცრუე და სიძულვილი არის ერთ-ერთი უმთავრესი ეროვნული გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის და შესაბამისად აქ არის საჭირო ახალი რეგულაციები, რა თქმა უნდა, ყოველგვარი ცენზურის გარეშე, ყოველგვარი შელახვის გარეშე, ძირითადად უფლებისა, რასაც ქვია მედიის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება, ბუნებრივია, საუბარია ისეთ საკანონმდებლო ცვლილებაზე, რომელიც იქნება თავიდან ბოლომდე თავსებადი ჩვენს კონსტიტუციურ პრინციპებთან და საერთაშორისო სამართლებრივ პრინციპებთან. ბოლო 2 წელია ვსაუბრობთ იმ პრობლემებზე, რაზეც ახლა უკვე ღია დალაპარაკდა ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ხელისუფლება. არის პირდაპირი აღიარება იმისა, რომ უცხოური დაფინანსება, კონკრეტულად ამერიკული დაფინანსება, გამოიყენებოდა სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში, რევოლუციების მოსაწყობად, არეულობის მოსაწყობად და NGO-ები ასრულებდნენ ამაში, უცხოეთიდან დაფინანსებული NGO-ები ასრულებდნენ ამაში გადამწყვეტ როლს. ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად განვავრცოთ ის კანონმდებლობა, რომელიც დაკავშირებულია NGO-ების გამჭვირვალობასთან და ასეთ შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ საუკეთესო საშუალება არის ამერიკული ფარას კანონის პირდაპირ კოპირება ჩვენი რეალობისთვის. დანარჩენი არის, რა თქმა უნდა, დისკუსიების საგანი. ყველა საკანონმდებლო ინიციატივას ოპოზიცია საპროტესტო პროცესებს უკავშირებს მედიის ნაწილში საუბრობენ ცენზურაზე, რაც შეეხება ფარას ანალოგს. ზუსტი ასლის მიუხედავად ოპოზიციურ პარტიებში მიაჩნიათ, რომ არ აქვს მნიშვნელობა რა ერქმევა კანონს, რომელიც მათივე შეფასებით მესამე სექტორის წინააღმდეგ არის მიმართული. აბსოლუტურად გაუგებარია, რას ვლის, რას დაარქმევ იმ კანონს, რომელიც ქვეყანაში დემოკრატიას აუქმებდა და ეს რომ ესია, ამას მოყვა ძალიან დიდი გამოხმაურება. ყველაფერი მათი ნათქვამი არის სიყალბე, არც ამერიკული, არც ბრიტანული, ეს არის მორიგი პროპაგანდის ხაზი და მორიგი შეტევის ხაზი იმ დარჩენილი ელემენტების, რომელიც მედიის დამოუკიდებლობის და სამოქალაქო საზოგადოების სახით არსებობს. ქართული ოცნება იქცევა ისე, როგორც იქცეოდა 2012 წლის ნაციონალური მოძრაობა. გაზარდა ადმინისტრაციული პატიმრობები, შემოიღო დააპირებს შემოიღოს მედიის შემზღუდავი კანონმდებლობა იმისთვის, რომ მოგუდოს დემოკრატიის ნებისმიერი მოძრაობა ამ ქვეყანაში. დღეს მედიის შემზღუდავ და მედიის სივრცის გამნადგურებელ კანონმდებლობას ეძახიან ბრიტანულ კანონს, რაც ასევე ტყუილია და მხოლოდ პროპაგანდას წარმოადგენს. ისინი საკანონმდებლო ინიციატივებით ცდილობენ ჩაახშონ განსხვავებული აზრი, იგონებენ საზოგადოების სხვადასხვა ნაწილისთვის სხვადასხვა კანონებს, მედიისთვის იყენებენ მედიის შესაბამის კანონს და ამითი ისინი ცდილობენ, რომ გაიხანგრძლივონ საკუთარი სიცოცხლის უნარიანობა. დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით კითხვები დაუსვეს პარლამენტის თავმჯდომარეს შალვა პაპუაშვილის განცხადებით, შინაარსობრივი საკითხები რომ მოიხსნას და ახსნა განმარტებები არ იყო საჭირო, ქართული ეცნობა ამერიკულ ფარას ერთი-ერთში თარგმნის და მიიღებს, ისაუბრა მედიის მიმართულებით დაგეგმილ კანონზეც.
ჩვენ ვნახეთ მხილებები იმასთან დაკავშირებით, რომ როგორც დადასტურდა ის, რასაც ჩვენ ვამბობდით, ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო დახმარება ზოგიერთი ორგანიზაციის მხრიდან გამოიყენებოდა გავლენების, საკუთარი გავლენების გასატარებლად სხვა ქვეყნებში, ამისთვის ისინი იყენებდნენ სხვადასხვა ორგანიზაციებს ადგილზე, რომლებიც მათ შორის ფუძდებოდა ზუსტად ამ მიზნით, რომ მომსახურებოდა საგარეო ინტერესების გატარებას, არაკომერციული ორგანიზაციები იქნება ეს თუ მედია საშუალებები მათ შორის და მათ შორის ნახეთ, რომ ზოგიერთი ასე ვთქვათ საერთაშორისო ცნობილი მედია საშუალებაც კი აღმოჩნდა, რომ ყოფილა დაფინანსებული სხვადასხვა საბიუჯეტო სახსრებიდან და აქედანაც ირკვევა, რომ მაგალითად პოლიტიკო ან სხვა გამოცემა, რომლებიც მიკერძოებულად აშუქებდნენ ამა თუ იმ მოვლენებს და ჰქონდათ პირდაპირ პოლიტიკური დღის წესრიგი, ცალკეული პოლიტიკური დაჯგუფების ხარდასაჭერად თუ სხვა ლიდერების წინააღმდეგ სამუშაოდ. ამიტომ ეს ამ სკანდალურმა მხილებებმა, რა თქმა უნდა, გვიბიძგა, რომ ამაზე უფრო მეტი ვიფიქროთ ერთი და აქედან გამომდინარე, ჩვენ შემდეგი 2 თვის განმავლობაში ამ იდეებზე ვიმუშავებთ, დავაინიცირებთ კანონ პროექტებს უახლოეს პერიოდში და გვექნება ამის საჯარო განხილვა. რაც შეეხება ფარას, თქვენ ნახეთ, რომ ბევრი შეეცადნენ, რომ გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით შეექმნათ ბუნდოვანი გარემო, მათ შორის თარგმანში დაეკარგათ უცხოელები იმისთვის, რომ დისკრედიტაცია მოეხდინათ გამჭვირვალობის იდეის. ამიტომაც ჩვენ ვამბობთ, აგერ არის ამერიკის შეერთებული შტატები, არავის არ ეპარება ეჭვი, რომ მისი მოწყობა, კანონმდებლობა და სისტემა შეესაბამება დემოკრატიულ სტანდარტებს. აგერ არის ამერიკის შეერთებული შტატების კანონმდებლობა ფარასთან დაკავშირებით, ავიღებთ სიტყვა სიტყვით, გადმოვიტანთ საქართველოში. თუ კი რაიმე კითხვა გაქვთ კანონთან დაკავშირებით, მიმართეთ ამერიკის შეერთებული შტატებს ან მის საელჩოს საქართველოში და მიიღებთ განმარტებას, რას ნიშნავს ეს ამერიკაში. ჩვენ საუბრობთ fake news-ებზე, როგორც მთავარ გამოწვევაზე თანამედროვე სამყაროში. fake news-ების თუ რა დამაზიანებელი შედეგები შეიძლება ქონდეს fake news-ებს, ამას საქართველოშიც ხედავთ ხშირად და ამას სხვაებიც ხედავენ. ეს ასე რომ fake news-ებთან ბრძოლა არის ერთ-ერთი მთავარი მიზანი და გამოწვევა თანამედროვე დემოკრატიების და ჩვენც რა თქმა უნდა ვებრძოლოთ fake news-ებს. ამიტომ აქაც ჩვენ არაფერს ახალს არ გამოვიგონებთ საერთოდ. ბრიტანული სტანდარტი, რომელიც მიღებული არის მათ შორის მედიასთან დაკავშირებით, ავიღებთ ბრიტანულ სტანდარტს, გადმოვიტანთ პირდაპირ ბრიტანულ სტანდარტს. რამე კითხვები არის ამ სტანდარტთან, მიმართეთ დიდ ბრიტანეთს, ან მის საელჩოს საქართველოში და განგიმარტავენ, ან თუ კი რაიმე კრიტიკული მოსაზრება გაქვთ, შეგიძლიათ გააკრიტიკოთ ბრიტანეთი და მის საელჩო. ჩვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში საუბრობდით იმაზე, რომ უცხოური დაფინანსება, რომელიც ქვეყანაში შემოდიოდა, ძირითადად მიმართული იყო პოლარიზაციისკენ, მიმართული იყო ექსტრემისტული ორგანიზაციების დაფინანსებისკენ, მიმართული იყო ქვეყანაში სახელმწიფო გადატრიალების მოწყობებისთვის და ძალიან ბევრი ასეთი შემთხვევა გვახსოვს ჩვენ, როდესაც ამ ყველაფერზე საუბრობთ, გარკვეულ ადამიანების ჯგუფებს არ ჯეროდათ ეს და ხან იუმორით, ხან დაგვცინოდნენ კიდეც, თუმცა როდესაც უკვე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა განაცხადა USAID-თან დაკავშირებით, რომ ის არის კრიმინალური ორგანიზაცია, ზუსტად ამ სიტყვებით ციტირებას ვახორციელებ, მე მგონი ყველაფერი ცხადი გახდა. თუ საიდან შემოედინებოდა ეს თანხები, ვინ იდგა იმ რევოლუციების და სახელმწიფო გადატრიალებების უკან, შესაბამისად ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მივიღოთ ზუსტად ისეთივე კანონი, როგორიც მუშაობს და ფუნქციონირებს დღეის მდგომარეობით ამერიკის შეერთებულ შტატებში. იქნება კოპირება ასლი, რომ რაიმე კითხვები არ გამოიწვიოს. ოპოზიცია გამორიცხავს დასავლური ქვეყნების წარმომადგენლების მხრიდან სუვერენიტეტის პრინციპის დარღვევას ხელისუფლების ოპონენტ პარტიებში არ არის დამაჯერებელი ის განცხადებები, რასაც ქართული ეთნობის ლიდერები ელჩებთან მიმართებით აკეთებენ. უნდა დასრულდეს საელჩოების დიქტატურაც, თეატრულუკიანმა ეს განცხადება ღამის კურიერის ეთერში გააკეთა. თემაზე საუბრისას მან თქვა, რომ როგორც ministrs არაერთხელ ქონია ცუდი გამოცდილება უხეში მითითებების თვალსაზრისით და ელჩებთან კომუნიკაცია საქმიან ფორმებსაც გაცდენია.
გამოვრიცხავთ, რომ ჩვენი ევროპელი პარტნიორები, რომლებიც ყველა ეტაპზე ამტკიცებენ საკუთარ მეგობრობას ჩვენი მისამართით, რაიმე სახით ერეოდნენ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტში. სრული უნდობლობა მაქვს მის მიმართ, როგორც ქართული ოცნების წარმომადგენლისა. მარჩიელობა და პროპაგანდა ქართული ოცნების საქმეა. მე არ ვენდობი ქართული ოცნების ლიდერებს, რომლებიც ყვებიან ზღაპრებს, ხან ომის პარტიაზე, ხან deep state-ზე, ახალ სიტყვას მოიგონებენ ამას. არ ვენდობი უბრალოდ მათ. ქართული ოცნების ელჩების მხრიდან ქვეყნის შიდა საქმეებში უხეშ ჩარევაზე საუბრობს, მას შემდეგ რაც ღამის კურიერის ეთერში თეა წულუკიანმა თქვა, რომ ქვეყანაში საელჩოების დიქტატურა უნდა განეიტრალდეს, კომენტარები გააკეთეს სხვა ლიდერებმაც. პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ჩარევის მცდელობები ახლაც არის და ეს deep state-ის საქმიანობის შედეგია. სხვადასხვა იყო ძალიან მძიმე პროცესები, ძალიან მძიმე ფაქტები. კონკრეტული ელჩები ცდილობდნენ და დღემდე ცდილობენ, ზოგიერთი მათგანი დღემდე ცდილობს უხეშად ჩაერიოს საქართველოს შიდა საქმეებში, რაც მათ შორის კონკრეტულ კონვენციებს ეწინააღმდეგება. ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, deep state-ის საქმიანობის შედეგი. არიან კონკრეტული ელჩები, რომლებიც მიყვებიან deep state-ის ინსტრუქციებს. ეს უნდა დასრულდეს, რა თქმა უნდა, ერთხელ და სამუდამოდ ჩვენს ქვეყანაში და მადლობა ღმერთს, განსხვავებით იგივე რამდენიმე წლის წინანდელი მდგომარეობისგან, დღეს აღარ აქვს არავის იმის საშუალება, რომ უხეშად განახორციელოს შარევა ჩვენს შიდა საქმეებში. კანონები იწერება საქართველოს პარლამენტში, კანონები აღსრულდება საქართველოს მთავრობაში. ეს არის ის, როგორც უნდა მოქმედებდეს სუვერენული ხელისუფლება და ჩვენ პასუხისმგებლობით, მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებთ ქართული ხალხის წინაშე, რომ მომავალში ყველა გადაწყვეტილება იქნება მიღებული სწორედ დამოუკიდებლად საქართველოს ხელისუფლების მიერ ექსკლუზიურად საქართველოს ეროვნული ინტერესების შესაბამისად. ის რაც ჩვენ როგორც დახმარება, მეგობრობა, მეგობრულ რჩევად ვიღებდით, ბოლოს ზოგიერთებს გაუჩნდა პრეტენზია, რომ ეს უნდა ყოფილიყო მითითება, რომელსაც უნდა პირდაპირ დამორჩილებოდა ხალხის მიერ არჩეული პარლამენტი. აი ამ დონეზეც კი იყო მეც მქონია შეხვედრები მათ შორის ელჩებთან, ზოგიერთ ელჩთან, ჩემს კაბინეტში, როდესაც ელჩი, ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ელჩი მელაპარაკებოდა ქართული ხალხის სახელით. როგორ შეიძლება ადამიანი, რომელსაც ფიცი აქვს დადებული სხვა ქვეყნის კონსტიტუციაზე, ფიცი აქვს დადებული, რომ ემსახუროს ამერიკელი ხალხის ინტერესს და არც ერთი სხვა ხალხის ინტერესს, მე მეჯდეს, მე მელაპარაკებს ქართული ხალხის ინტერესზე და ამას მაჯერებდეს მე და ამას დავიჯერებ მე, რომ რომელიმე ელჩი ქართული ხალხის ინტერესით მოქმედებს და არა საკუთარი ხალხის ინტერესით. სამწუხაროდ საქართველოსთან მიმართებაში ჩვენ არაერთხელ გამختარვართ მოწმეები ელჩების მხრიდან სწორედ ამ პრინციპების დარღვევის, სწორედ ამ მიდგომების დარღვევის, რაც რა თქმა უნდა წინააღმდეგობაში მოდის სწორედ საერთაშორისო ურთიერთობების ნორმებთან. ჩვენ ვცემთ სხვა ქვეყნებს პატივს და შესაბამისად იგივეს მოველით სხვა ქვეყნებისგან, რაც პირველ რიგში გამოიხატება სწორედ დიპლომატიური წარმომადგენლების მოქმედებით და ქცევით იმ ქვეყანაში, სადაც ისინი იმყოფებიან. პრემიერ-მინისტრის ყაზახეთში ვიზიტის ოფიციალური ნაწილი დასრულებულია. ირაკლი კობახიძემ ბოლო შეხვედრა ქვეყნის პრეზიდენტთან გამართა. მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით მხარებმა ყურადღება დაუთმეს ორ ქვეყანას შორის არსებულ პოლიტიკურ და ეკონომიკურ კავშირებს, ასევე რეგიონულ გამოწვევებს. შეხვედრის შემდეგ პრემიერ-მინისტრმა შემაჯამებელი განცხადება გააკეთა. პირველ რიგში გილოცავთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე ხელახლა დანიშვნას. საქართველო არის ყაზახეთის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი და თქვენი დამსახურებული დანიშვნა მეტყველებს თქვენს ძლიერ ლიდერობაზე თქვენს ქვეყანაში. გისურვებთ წარმატებას, ასევე ვსარგებლობ ამ შესაძლებლობით, რათა მაღალი შეფასება მივცე საქართველოს თქვენ მიერ ბოლო წლებში მიღწეული უმნიშვნელოვანესი პროგრესისთვის. ჩვენ თვალყურს ვადევნებთ საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას. რამდენადაც ვიცი, შარჩან ეკონომიკურმა ზრდამ მიაღწია 9.4%-ს, რაც ძალიან შთამბეჭდავ შედეგს წარმოადგენს. საქართველო არის ყაზახეთის მეგობარი ქვეყანა. ჩვენ გვაქვს ამ ეკონომიკური ზრდის შეფასების შესაძლებლობა, რაც რა თქმა უნდა სარგებელს მოუტანს ჩვენს ორმხრივ თანამშრომლობას. თქვენი ვიზიტი ყაზახეთში ძალიან მნიშვნელოვანია. დარწმუნებული ვარ, რომ იგი ხელს შეუწყობს ჩვენს შემდგომ თანამშრომლობას და ურთიერთობებს ბევრ მნიშვნელოვან სტრატეგიულ სფეროში.
It's a great honor and great pleasure for us, for me. ჩემთვის დიდი პატივია ყაზახეთში სტუმრობა. დიდ მადლობას მოგახსენებთ თქვენს ქვეყანაში ჩვენი მასპინძლობისთვის. ეს არის ჩემი ერთ-ერთი პირველი ვიზიტი საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, რაც ცხადყოფს ჩვენს განსაკუთრებულ ინტერესს ჩვენს ქვეყნებსა და ერებს შორის თანამშრომლობის, პარტნიორობისა და მეგობრობის გამტკიცების მიმართ. ეს მეგობრობა ეფუძნება ძალიან მტკიცე ისტორიულ ტრადიციულ ფესვებს. ასე რომ ამ პარტნიორობის გამტკიცება არის საქართველოს საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი პრიორიტეტი. პოლიტიკური თანამშრომლობა ჩვენს ქვეყნებს შორის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მადლობას მოგახსენებთ პირადად თქვენ და ყაზახეთს ჩვენი სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისთვის. ჩვენი პოლიტიკური თანამშრომლობის შემდგომი გაღრმავება სხვადასხვა ფორმატის გამოყენებით ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მოხარული ვიქნებით თუ ეწვევით ჩვენს ქვეყანას. საგარეო საქმეთა მინისტრი ყაზახ კოლეგა შეხვდა დიპლომატიური უწყების ცნობით მხარებმა განიხილეს თანამშრომლობის დღის წესრიგი, ასევე რეგიონული და გლობალური მნიშვნელობის საკითხები, განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო სავაჭრო-ეკონომიკურ კავშირებს. საუბარი ასევე შეეხო რეგიონში არსებულ უსაფრთხოების გამოწვევებს. ამასთან უმაღლესი განათლებისა და მეცნიერების სფეროებში საქართველოს ყაზახეთთან მემორანდუმი გააფორმა პრემიერ-მინისტრის დელეგაციაში. იმყოფებოდა საქართველოს განათლების მინისტრიც, ისიც კოლეგა შეხვდა ოფიციალური ინფორმაციით ხელმოწერილი დოკუმენტი ითვალისწინებს ორივე ქვეყნის სტუდენტებისთვის სასტიპენდიო პროგრამებს, აკადემიური პერსონალისა და მკვლევარებისათვის გაცვლით პროგრამებს, ასევე უნივერსიტეტებს შორის თანამშრომლობას. საუბარი შეეხო რეგიონში მიმდინარე პროცესებს, ჩვენს თანამშრომლობას როგორც ორმხრივ ისე მრავალმხრივ ფორმატებში და ვფიქრობთ, რომ ეს იყო კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებში, გამომდინარე იქიდან, რომ ბევრი სექტორი დასახელდა, სადაც საქართველომ და ყაზახეთმა უნდა გააძლიეროს თანამშრომლობა, პარტნიორობა, რაც სასიკეთო იქნება ორივე ქვეყნისთვის. ჩვენ შევეხეთ ეკონომიკური თანამშრომლობის ფაქტიურად ყველა მიმართულებას, ვისაუბრეთ ყაზახური ინვესტიციების ახალისებაზე საქართველოში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პრეზიდენტის მხრიდან მოვისმინეთ ამის ხარდაჭერა, ასევე საუბარი იყო ქართული კომპანიებისთვის ყაზახეთის ბაზარზე ხელშეწყობაზე, საუბარი იყო ტურისტულ სფეროში თანამშრომლობაზე, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო ეგრეთ წოდებული შუა დერეფნის განვითარებას, სადაც საქართველო და ყაზახეთი ორი უმნიშვნელოვანესი მოთამაშეა დერეფნის წარმატებით ფუნქციონირებისთვის. საუბარი იყო იმაზე, რომ ყაზახეთისთვის დღეს ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული მიმართულებაა ზოგადად სატრანსპორტო ლოგისტიკური სფეროს განვითარება, რასაც ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს თანამედროვე გარემოში. ჩვენი სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტია უმაღლესი განათლებისა და მეცნიერების მიმართულებით ინტერნაციონალიზაცია. სწორედ ამ მიზნით დაიდო დღეს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და ყაზახეთის უმაღლესი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შორის მემორანდუმი. აღნიშნული მემორანდუმი მიცემს საშუალებას ორ ქვეყანას შორის კვლევითი მიმართულებით და მათ შორის უმაღლესი განათლების მიმართულებით თანამშრომლობის გაღრმავებას ტექნოლოგიებისა და ინოვაციების კუთხით. ჩვენი მიზანია ქართულმა სტუდენტებმა შეძლონ გაცვლით პროექტებში მონაწილეობა, სწავლა და სტაჟირება ყაზახეთის უმაღლეს სასწავლებლებში და პირიქით ჩვენ მივიღოთ ასევე ყაზახის სტუდენტები საქართველოში. ქართული ცნობა მამკა ხაზარაძეს მწვავე დაკრიტიკებს. ამის მიზეზი გახდა ძლიერი საქართველოს ლიდერის განცხადება, სადაც ის შეერთებულ შტატებს შავი ზღვის რეგიონში ინტერესების დასაცავად ქართულ ცნობაზე ზეწოლისკენ მოუწოდებს. როგორც სახელმწიფო პარტიაში აცხადებენ, ეს არის დასტური, რომ ოპოზიციონერი ლიდერი უცხო ქვეყნის ინტერესების გამტარებელია, განსხვავებულია შეფასებები ოპოზიციაში, სადაც ამბობენ, რომ დასავლელი პარტნიორების მხრიდან ხელისუფლებაზე ზეწოლა საქართველოს ინტერესებში შედის. ერთ მალავენ რო არიან უცხოელი აგენტები და მათ აინტერესებთ არა საქართველოს ინტერესები, არამედ უცხო სუბიექტების ინტერესები, თუმცა მათ არ ადარდებთ არც სუბიექტური ამერიკული ინტერესები. ხო, ეს არის deep state-ის ინტერესები, რასაც ემსახურება დღემდე მამკა ხაზარაძე, ისე როგორც ემსახურებიან ოპოზიციის სხვა ლიდერები. რაც შეეხება ირანთან, ჩინეთთან დაკავშირებულ განცხადებებს, მე ყველას ურჩევ, რომ პირველ რიგში გაეცნონ პრეზიდენტ ტრამპის განცხადებებს ამ ქვეყნებთან მიმართებით. ანუ ერთი მხრივ ჩვენ ვხედავთ, რომ თვითონ ახალი ადმინისტრაცია აპირებს ურთიერთობების დალაგებას ჩინეთთან, ირანთან და ამავე დროს ხაზარაძე ცდილობს, რომ ჩინეთის და ირანის ფაქტორი გამოიყენოს საქართველოზე შეტევისთვის. რა თქმა უნდა, ეს არის სრული აბსურდი, ეს ადამიანები არიან აბსურდში. რეალურად ხაზარაძე, ჯო უილსონი და სხვები საუბრობენ აბსოლუტურად ერთნაირი აბსურდული მესიჯებით, რაც მეტყოლებს იმაზე, რომ მათ აქვს ძალიან სუსტი პოზიციები. რა თქმა უნდა, ჩვენ ბოლომდე დავიცავთ ჩვენს ეროვნულ ინტერესებს, მათ შორის ისეთი უცხოელი აგენტების მიმართ, როგორც არის ბატონი ხაზარაძე, როგორც არიან რადიკალური ოპოზიციის სხვა ლიდერები.
მამუკა ხაზარაძის განცხადების შინაარსს განსხვავებულად განმარტავენ თავად მის გუნდში ძლიერი საქართველოს წევრის ირაკლი კუპრაძის თქმით, საქართველოს ინტერესებიდან ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპის განდევნა ქვეყნის რუსეთის წინაშე მარტო დატოვებას გულისხმობს. მამუკა ხაზარაძის მოღალატეობრივ პოზიციაში ადანაშაულებს პარლამენტის თავმჯდომარე. საქართველოს ეროვნულ ინტერესებთან მოდის დივერსიფიკაცია და უსაფრთხოება ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული ინტერესების. ამერიკის შეერთებული შტატების განდევნა და ევროპის განდევნა ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან ეს არის საქართველოს რუსეთის პირისპირ დატოვება. ეს იმას ნიშნავს, რაც აქამდე ისედაც გულში ედოთ და საჯაროდ არ ამბობდნენ ხოლმე, სხვა ქვეყნის ინტერესების მსახურებას. რაიმე ცუდი კი არ არის ამერიკის შეერთებული შტატების რაიმე ინტერესი, იმიტომ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, მაგრამ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესი. და როდესაც ამბობ, რომ მე ვარ ქართველი და ქართველი პოლიტიკოსი და ამბობ, რომ სხვა ქვეყნის ინტერესები არის პრიორიტეტი, ეს უკვე თავშივე არის, ასე ვთქვათ, თავშივე არის მოღალატეობრივი პოზიცია. ანუ შეგიძლიათ პირდაპირ აიღოთ ლელოს, რავი, წინასაარჩევნო პროგრამა თუ ქონდა რამე, გადახაზოთ ყველაფერი და დააწეროთ. ჩვენი ამოცანა იქნება სხვა ქვეყნის ინტერესების განუყრელი დაცვა საქართველოში. აი ეს არის მათი ამოცანა. გვიან ღამით დატოვეს საპატიმრო თბილისი მოლთან გზის ჯგუფურად ბლოკირების მცდელობაზე დაკავებულებმა მათ შორის არიან გიგი უგულავა და დიმიტრი ბიძინაშვილი. რამდენიმე საათით ადრე სასამართლომ ბრალდებულებს ახკვეთის ღონისძიების სახით გირაო შეუფერდა. 2 თებერვალს თბილისი მოლთან მიმდინარე საპროტესტო აქციაზე სამართალდამცველებმა ჯამში 31 პირი ადმინისტრაციული წესით დააკავეს, თუმცა 2 დღის შემდეგ 8 დაკავებულის ბრალი გადაკვალიფიცირდა. წარდგენილი ბრალდება 2-დან 4 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. კარგია, რომ ჩემთან ერთად სხვა პატიმრებიც განთავისუფლდნენ, მაგრამ პოლიტპატიმრები ამ ქვეყანაში კიდევ რჩებიან. ზეა ამაღლობელი შიმშილობს და პირდაპირ მნიშვნელობით სიცოცხლისთვის იბრძვის, ამიტომ ბუნებრივია კმაყოფილების ნატამალი არ შეიძლება იყოს. ბრძოლა გრძელდება, ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ხალხი დააშინონ, მაგრამ აბსოლუტურად საპირისპირო შედეგს მიიღებენ. სიმართლე რომ გითხრათ, ამას არ ველოდი, პირიქით უკვე გეგმებიც კი მქონდა დალაგებული, რა უნდა მეკეთებინა ციხეში, როდესაც იბრძვი შენი ქვეყნისთვის, სადღაც უშვებ იმასაც, რომ მოგიწევს ციხეში ჯდომა, მაგრამ ქართულ ოცნებას არ ესმის ერთი, რომ თავისუფლება არ ნიშნავს სხეულის რაღაც 4 კედელში გამოკეტვა. ჩვენ ბრალს არ ვაღიარებთ, ნიკა თავს ცნობს უდანაშაულოდ, შესაბამისად ჩვენ გქონდა შუამდგომლობა და პოზიცია, რომ ახკვეთის ღონისძიების სახე საერთოდ არ უნდა ყოფილიყო გამოყენებული, მაგრამ მოსამართლემ მიიღო გადაწყვეტილება, სრულად არ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა, ნაწილობრივ დააკმაყოფილა, რაც ნიშნავს იმას, რომ 3500 ლარის ოდენობით იქნა შეფარდებული გირაო. დაკავებულის გირაოთი გათავისუფლებაზე კითხვები დაუსვეს პარლამენტის თავმჯდომარეს ჩალუპაპოშვილის განცხადებით, ეს მართლმსაჯულების საკითხია და სასამართლოს გადაწყვეტილების პოლიტიკური შეფასებისგან თავს შეიკავებს. ეს არის მართლმსაჯულების საკითხია, ამიტომ მე არ გავაკეთებდი ამაზე კომენტარს, რაც ხდებოდა პირდაპირ ეთერში ყველაფერს ხედავდით, უკვე 2 თვეა ყველაფერს პირდაპირ ეთერში ვუყურებთ, ვინ რას არღვევს და ასე შემდეგ, მართლმსაჯულება მოქმედებს და შესაბამის გადაწყვეტილებებს იღებს. სადაც ხედავს მართლმსაჯულება, რომ გირაოს გამოყენება არის მიზანშეწონილი, გირაო არის გამოყენებული, სადაც არა, ეს ჩვეულებრივი მართლმსაჯულების საკითხია. X-ის გვერდზე ამერიკული ინტერნეტ გამოცემა Kenko's Great USAID-ის 2006 წლის ვებსაიტის დაარქივებულ ვერსიას აქვეყნებს მილიონი გამომწერით ონლაინ პლატფორმაზე გამოქვეყნებულ პოსტში ნახსენები არის საქართველოც. წერია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო განვითარების აგენტო 2006 წელს სიამაყით ამტკიცებდა, რომ მხარს უჭერდა რევოლუციებს უკრაინაში, საქართველოსა და ყაზახეთში. ამ მონაცემებით USAID ათასობით ჟურნალისტის, იურისტის, მოსამართლის და საარჩევნო კომისიის მოხელის განათლებას აფინანსებდა, ამას გარდა ატარებდა კვლევებსაც, რომელმაც არჩევნების ლეგიტიმურობა ეჭვქვეშ დააყენა. საქართველოში წარმატება ხალხის დემოკრატიის ერთგულების შედეგია, მაგრამ უცხოური დახმარების გარეშე დარწმუნებული არ ვარ, რომ ჩვენ მივახცევდით იმას, რაც გავაკეთეთ სისხლისღვრის გარეშე. თქვა თავისუფლების ინსტიტუტიდან ლევან რამიშვილმა, იმ არასამთავრობო ორგანიზაციიდან, რომელიც 1996 წლიდან იღებდა ამერიკის შეერთებული შტატების სახსრებს. რამიშვილმა განაგრძო მუშაობა ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებით, დემოკრატიული და ლიბერალური ღირებულებების ფართო კლასიკური გაგებით გამჭვირვალობის
ჰანგარის ვალდებულების ხელშეწყობის მიზნით. ვარდების რევოლუცია იყო ამ ძალისხმების კულმინაცია. ამერიკის შეერთებული შტატების დემოკრატიის გრანდები გასცეს ამერიკის ადვოკატთა ასოციაციის, საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის, ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის, მერილენდის უნივერსიტეტის და სხვა ჯგუფების ექსპერტებისთვის, რათა მათ მოემზადებინათ იურისტები, მოსამართლეები, ჟურნალისტები, პარლამენტის წევრები, არასამთავრობო ორგანიზაციები, პოლიტიკური პარტიების ლიდერები. USA-ს შტატების საელჩოს და ნეტს ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ კოორდინირებულად მოქმედებაში ადანაშაულებს ირაკლი კობახიძე. ამის შესახებ მან ისაუბრა კითხვის პასუხად, კითხვა კი USA-თან დაკავშირებით შტატების სახელმწიფო მდივნის მარკო რუბიოს განცხადებებს ეხებოდა. ირაკლი კობახიძემ იმედი გამოთქვა, რომ ახალი ადმინისტრაციის პირობებში მიდგომები შეიცვლება. არიან საქართველოში NGO-ები, ყველაზე მდიდარი NGO-ები, რომლებიც პირდაპირ გამოიყენებდნენ რევოლუციის მოსაწყობად და დღემდე გრძელდება ეს პროცესი, ეს არის ერთგვარი გაგრძელება იმ პროცესების, რაც წლების წინ დაიწყო. თქვენ იცით, რომ USAID-ის, კონკრეტულად USAID-ის მიერ დაფინანსებულმა NGO-მ ისვედმა გააყალბა პარალელური დათვლის შედეგები, ხო, 2020 წელს, რასაც მოყვა რევოლუციის პირველი მცდელობა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. ახლაც ხედავთ, როგორ ვითარდება პროცესები რევოლუციის მცდელობის ავანგარდში, განა სწორედ უცხოეთიდან დაფინანსებული NGO-ები, ესენი არიან ამერიკის შეერთებული შტატებიდან დაფინანსებული NGO-ები, USAID, NED-ი, რასაც ღია დაკრიტიკებს უკვე ახალი ამერიკული ადმინისტრაცია და ესენი არიან ასევე ევროკავშირთან დაკავშირებული ფონდების მიერ, იგივე EID-ის მიერ დაფინანსებული NGO-ები. თქვენ ასევე ხედავთ, რომ კანვასი USAID-ის დაფინანსებით აფინანსებდა ორგანიზებდა ტრენინგებს შემოქმედების სფეროს წარმომადგენლებისთვის. ჩვენ როცა ვამბობდით, რომ ამის მიზანი იყო რევოლუციური პროცესების სახალისება, ვიღაცები ირონიულად პასუხობდნენ, რომ როგორ შეიძლება შემოქმედების სფეროს წარმომადგენლები ვიღაცამ გამოიყენოს რევოლუციისთვის. თქვენ თუ დააკვირდებით ახლა ამ ჩავარდნილ მცდელობას, რევოლუციის ჩავარდნილ მცდელობას, წინა ფრონტზე გამოიყენეს სწორედ შემოქმედებითი სფეროს წარმომადგენლები, თეატრის, კინოს და შემდეგ სხვა სფეროების წარმომადგენლები. ეს იყო მიზანმიმართული პროცესების შედეგი. სახალხო დამცველმა მზია ამაღლობელისათვის ექიმთა ჯგუფი შექმნა. ომბუდსმენის აპარატის ინფორმაციის ჯგუფი დაკავებული ჟურნალისტის სამედიცინო დოკუმენტაცია შეისწავლის, მომზადებს დასკვნას და რეკომენდაციებს, რომელსაც მოგვიანებით სახალხო დამცველს წარუდგეს. ადვოკატის განცხადებით შესაძლოა ეს ჯგუფი ვივამეთში ხვალ შევიდეს. ექიმების გადაწყვეტილებით მზია ამაღლობელი კლინიკა ვივამეთში რჩება, მას დამატებითი კვლევები ჩაუტარდება. ბათუმელების და ნეტ გაზეთის დამფუძნებლის საპატიმროში გადაყვანა გადაიდო. ვივამედის კლინიკური დირექტორის თქმით, პაციენტი კვლევების ჩატარებაზე თანახმა და მას 26 დღიანი შიმშილობის შესაბამისი ჩივილები აქვს. დამხვდა პალატაში დადიოდა ჩვეულებრივად, ვიკონტაქტეთ, სხვადასხვა საკითხებზე ვისაუბრეთ და მადლობა გადაუხადა იმ ადამიანს, ვინც შიმშილობას შეწყვიტა და თხოვა ყველას, რომ მის გამო რაღაც თავგანწირვა არ ღირს. კლინიკა მოსთხოვა მას, რომ გარკვეული დრო დაიყო კლინიკაში, რადგან კვლევები ჩატარებული იყო, რაღაც ცვლილებებიც აღმოჩნდა გასტროენტეროლოგიურ კვლევებში. ხვალ შეიძლება შემოვიდეს სახალხო დამცველთან, სახალხო დამცველის ეგიდით შექმნილი მედიკოსთა ჯგუფი. ქალბატონ მზიას მოთხოვნა არის ის, რომ თუ რამე კვლევა არის დარჩენილი, დღეს ჩატარდეს, ხვალ ექიმები შემოვლენ და მაქსიმუმ ხვალ საღამოს დააბრუნონ პენიტენციურ დაწესებულებაში. არანაირი გართულება არ ყოფილა. პაციენტთან გრძელდება მონიტორინგის პროცესი, დღეს უკეთდება, უგრძელდება უბრალოდ ლაბორატორიული კვლევები, ის რაც დამატებით კვლევა დარჩა საჭირო და გარდა ამისა მას უკარდება ექიმის სპეციალისტების კონსულტაციები. მზია ამაღლებელთან დაკავშირებით კითხვები კიდევ ერთხელ დაუსვეს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილმა განაცხადა, რომ სასჯელ ახსრულების სისტემა ყველას თანაბრად და სათანადოდ ეპყრობა. არავის არ გავა სახელმწიფოთან შანტაჟი. ეს კომენტარი მზია ამაღლებელთან მიმართებით დეპუტატმა ირაკლი ზარქუამ გააკეთა. ის რომ პოლიციაზე თავდასხმა არ შეიძლება, ეს არის ბრიტანული სტანდარტი ნამდვილი. რაც შეეხება თავად ერთი მართლმსაჯულების საკითხებს, არ შეეხება თავად მართლმსაჯულების საკითხი არის, ისევე როგორც მართლმსაჯულების მიერ მიღებული გადაწყვეტილების ახსრულების საკითხი არის, აღმასრულებელი ხელისუფლების საკითხი. ხედავთ, რომ ისინი კანონის შესაბამისად და რაც თავარია, ყველა ადამიანის, მათ შორის პატიმრობაში მყოფი დაკავებული ადამიანის უფლებების საუკეთესო ინტერესებით მოქმედებენ. როგორც სხვა პატიმრებთან დაკავშირებით არის სათანადო უზრუნველყოფა სამედიცინო მომსახურების, რა თქმა უნდა, აქაც არის სათანადო უზრუნველყოფა. რაიმე გრადაცია პატიმრების დაკავებული პირებისა არ არსებობს, ყველას თანაბრად, კარგად და სათანადოდ ეპყრობა სასჯელ ახსრულების სისტემა.
სახელმწიფოს მოვალეობაა, რომ მას შეექმნას ის პირობები, როგორც დაარჩენ მსჯავრდებულებს. ეს არის ხარისხიანი სამედიცინო სერვისი თუ დასჭირდებათ და ამას ასრულებს სახელმწიფო. დაარჩენი რაც შეეხება მისი არჩევანია. სააკაშვილსაც ვეუბნებოდით, რომ შეეშვას შანტაჟს თავისი ახლობლების, თავისი მეგობრების და სახელმწიფოს. თავიდან ვერ გაიაზრა, ვერ გააცნობიერა, მაგრამ შემდეგ უკვე მოვიდა და მე მგონი აგერ მშვენივრად გამოიყურება ერთობა კიდეც და ამბებშია. როგორც სააკაშვილს არ გაუვიდა შანტაჟი, არავის არ გაუვა სახელმწიფოსთან შანტაჟი. ჩვენ მოვალეობა კარგად ვიცით, ხოლო მათი არჩევანიც ეს დამოუკიდებელი სახელმწიფოა და ყველას თავისი არჩევანია. ეს არის კურიერი 6 რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. პოლიციამ ნარკოდანაშაულისთვის 22 პირი დააკავა, მათ შორის 19 ნარკორეალიზატორია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დაკავებულები არიან როგორც საქართველოს, ასევე რუსეთის, აზერბაიჯანის, მოლდოვის და თურქეთის მოქალაქეები. ჩატარებული ჩხრეკის შედეგად ამოღებულია სხვადასხვა ტიპის ნარკოტიკი. თოთხმეტი წლის გოგონას მიმართ ჩადენილი გარყვნილი ქმედების ფაქტზე 40 წლის მამაკაცი დააკავეს. ინფორმაცია სპეციალური საგამოძიებო სამსახური ავრცელებს. გამოძიების ცნობით ბრალდებული ინტერნეტ სივრცეში ყალბ გვერდებს ქმნიდა, უკავშირდებოდა მოზარდებს, უმალავდა საკუთარ ასაკს და ვინაობას. ის 13 და 14 წლის თინეიჯერებთან სექსუალური შინაარსის მიმოწერებს იწყებდა და პორნოგრაფიული შინაარსის ფოტო-ვიდეო მასალას უგზავნიდა. დადაშაული 5-დან 9 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. დაკავებული 40 წლის ბრალდებული 13 და 14 წლის არასრულწლოვან გოგონებს Facebook-ისა და Instagram-ის ყალბი გვერდების მეშვეობით უკავშირდებოდა. წერდა სექსუალური შინაარსის მესიჯებს და უგზავნიდა პორნოგრაფიულ ფოტო-ვიდეო მასალას. აგრეთვე უმალავდა საკუთარ ასაკსა და ვინაობას. ჩვენ მიერ ჩატარებული ჩხრეკების შედეგად აღმოჩენილია ასეულობით პირთან, მათ შორის არასრულწლოვანებთან მიმოწერები და ნანახია გაგზავნილი პორნოგრაფიული და პირადი ცხოვრების ამსახველი ფოტო-ვიდეო მასალა, რომლებსაც ბრალდებული წლების განმავლობაში უკანონოდ მოიპოვებდა. პედოფილიაში მხილებული ბრალდებული დაკავებულია. პროკურატურამ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირის მიმართ ჯგუფურად ჩადენილი ტრეფიკინგის ფაქტზე ორ პირს ბრალდება წარუდგინა. გამოძიების ინფორმაციით სექსუალური ექსპლუატაციის ბრალდებით თბილისში ახალგაზრდა ცოლ-ქმარი დააკავეს. ისინი 40 წლის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ქალს სხვადასხვა მამაკაცისთვის სექსუალური მომსახურების გაწევას აიძულებდნენ, მას უსწორდებოდნენ ფიზიკურად და სწავლავდნენ ფულს. დაკავებულებს 15 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა უმწეო მდგომარეობაში მყოფი ფსიქიკური და ფიზიკური ჯანმრთელობის პრობლემების მქონე დაზარალებული გადაიბირეს და სექსუალურ ექსპლუატაციას უწევდნენ. ექსპლუატაციით მიღებულ თანხას კი ისაკუთრებდნენ. ორივე პირს ბრალდება წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ უმწეო მდგომარეობაში მყოფი პირის მიმართ ძალადობის გამოყენებით ტრეფიკინგის ფაქტზე წარადგინათ, რაც სასჯელის სახით და ზომად 12-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. უკრაინამ საფრანგეთისგან მირაჟ 2000 ტიპის გამანადგურებლების პირველი სერია მიიღო. სამხედრო ხომალდები უკვე უკრაინის ტერიტორიაზეა. საფრანგეთის თავდაცვის უწყების განცხადებაში წერია, რომ თვითმფრინავების მართვა უკვე ისწავლეს უკრაინელმა პილოტებმა და საფრანგეთმა მათი გადამზადება უზრუნველყო. ცნობილია, რომ ამ ტიპის მოიერიშე თვითმფრინავს შტორმ შედოუს ფრთოსანი რაკეტების გაშვება შეუძლია. ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციასთან ჩვენ კონტაქტები მნიშვნელოვნად გავაძლიერეთ. ასევე ვაწარმოებთ არსებით მოლაპარაკებებს სხვა პარტნიორებთან. უკრაინას სჭირდება რეალური, მდგრადი და გარანტირებული მშვიდობა. აგრეთვე საშუალებები იმის უზრუნველსაყოფად, რომ რუსეთმა ყოველთვის იცოდეს, რა ელოდება იმას, ვისაც უკრაინისთვის ზიანის მიყენება უნდა. ძლიერი დიპლომატიისთვის მზად ვართ. ამისთვის გვჭირდება ჩვენი მეომრების სიმტკიცე, არმიის ეფექტურობა და შესაძლებლობების მოდერნიზაცია. დღეს ბედნიერი დღე გვაქვს რუსეთის ტყვეობიდან 150 უკრაინელი დავიბრუნეთ. ზოგიერთი მათგანი წლების განმავლობაში იყო ტყვეობაში. განსაკუთრებით რთულია ჩვენი ხალხის უკან დაბრუნება, თუმცა ჩვენ ამას ვახერხებთ. ამის კეთებას გავაგრძელებთ. სახლში ყველა უნდა დავაბრუნოთ. შეერთებული შტატების გემებს პანამის არხის გავლით გადასახადის გადახდის გარეშე გაცურვის უფლება მიეცემათ. სახელმწიფო დეპარტამენტის განმარტებით ეს სიახლე შეერთებულ შტატებს წელიწადში მილიონობით დოლარს დაუზოგავს. ამავე დროს ცნობილი ხდება, რომ ქალებს შეერთებულ შტატებში ქალთა სპორტში მონაწილეობა ტრანსგენდერ ქალებს ქალთა სპორტში მონაწილეობა ოფიციალურად აეგრძალათ. აღმასრულებელ ბრძანებას ხელი პრეზიდენტმა მოაწერა. ამ მომენტიდან ქალთა სპორტი იქნება მხოლოდ ქალებისთვის, განაცხადა დონალდ ტრამპმა. პროტესტი მსოფლიო მასშტაბით მოყვა ტრამპის განცხადებას, რომელიც ღაზის მოსახლეობის გადასახლებას ეხებოდა.
პალესტინელებმა, არაბულმა და ევროპულმა სახელმწიფოებმა დაგმე შტატების პრეზიდენტის წინადადება ტრამპმა ღაზის სექტორის კონტროლის გეგმის შესახებ განაცხადა ისრაელის პრემიერ-მინისტრთან გამართულ პრესკონფერენციაზე. ბენიამინ ნეთანიაჰუს აზრით ტრამპის იდეა შესანიშნავია და ეს მიესალმება ღაზის სექტორიდან პალესტინელი მოსახლეობის დროებითი გაყვანის გეგმას. ისევ სტიქიის ზონა საბერძნეთის ცნობილი კუნძული სანტორინი, აქ 5.2 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა. ეს კვირის განმავლობაში კუნძულზე ყველაზე ძლიერი ყევა იყო მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილ კურორტზე. კვირის განმავლობაში 550-მდე მიწისძვრა დაფიქსირდა. მეცნიერების პროგნოზით სეისმური აქტივობა შესაძლოა რამდენიმე კვირის განმავლობაში გაგრძელდეს. ადგილობრივ მთავრობას მოსახლეობა კუნძულიდან გემებით და თვითმფრინავებით გაყავს. და ისევ საქართველოს კაპიტალის ბაზრის მხარდაჭერა ეს სახელმწიფო პროგრამის აწარმოე საქართველოში ახალი პროექტია. პროგრამა დაინტერესებულ ბიზნეს ობლიგაციების გამოშვებაში ფინანსურ მხარდაჭერას უწევს, ასევე უნაზღაურებს საბროკერო კომპანიის მომსახურების საფასურს. უკვე ისარგებლა პროექტით 6 კომპანიამ, რაც შეეხება კრიტერიუმებს. კომპანიის წლიური ბრუნვა, რომელიც პროგრამით არის დაინტერესებული, $200 მილიონს არ უნდა აღემატებოდეს. ეს პროგრამა პასუხობს იმ გამოწვევას, რომელიც დაკავშირებული არის ფინანსებზე ხელმისაწვდომობასთან და, რა თქმა უნდა, მინდა ხაზი გაუსვა, რომ ამ ტიპის კაპიტალი თვისობრივად განსხვავებულია ვიდრე საბანკო სასესხო კაპიტალი. შესაბამისად, ბიზნესს აქვს მეტი ფინანსური დივერსიფიცირების საშუალება. პროგრამის ფარგლებში მომდევნო 4-5 წლის განმავლობაში ჩვენ დამატებით $3 მილიარდი გამოშვების უზრუნველყოფას და მხარდაჭერას განვახორციელებთ. ხე-ტყის უკანონოდ მოპოვების 3000-მდე ფაქტი გარემოს დაცვის სამინისტრო ახალ სტატისტიკას აქვეყნებს. აღმოჩენილია ხე-ტყის უკანონო მოპოვების და ტრანსპორტირების, უკანონო სახერხის სამქროების, მოწყობის ფაქტები. დიდი ნაწილი სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. ყველაზე მეტი შემთხვევა კახეთში ფიქსირდება, ყველაზე ნაკლები კი თბილისში. ხე-ტყის უკანონო მოპოვება, ტრანსპორტირება, ტყის ფონდის თვითნებურად დაკავება, დაურეგისტრირებელი სახერხის საამქროების მოწყობა. ეროვნული სატყეო სააგენტო ახალ საგანგაშო სტატისტიკას აქვეყნებს. გამოვლენილია სამართალდარღვევის 721 ფაქტი. ეროვნული სატყეო სააგენტოს რეგიონალური სამსახურის თანამშრომლებმა 2024 წელს 721 სამართალდარღვევის ფაქტი გამოავლინეს. აქედან 619 ფაქტი ეხება ხე-ტყის უკანონო მოპოვებას, ტრანსპორტირებასა და ასევე დაურეგისტრირებელი სახერხის საამქროების მოწყობას. ჩამორთმეული მერქნული რესურსი დასაწყობილ იქნა საქმიან ეზოებში. ასევე გამოვლენილია სახელმწიფო ტყის თვითნებურად დაკავების და სხვა სამართალდარღვევის ფაქტები. კანონდარღვევის გამოვლენის მიზნით ეროვნული სატყეო სააგენტოს ტყის მცველები ყოველდღიურ რეჟიმში 24 საათის განმავლობაში ახორციელებენ ტყის მონიტორინგსა და კონტროლს. სამართალდარღვევის ფაქტებს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტიც აქვეყნებს. 2197 შემთხვევიდან 196 სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. მასალების შესაბამის უწყებებში უკვე გადაიგზავნა. ეს ფაქტების რაოდენობა მოიცავს როგორც უკანონო ჭრის, ასევე ტრანსპორტირების და გადამუშავების ფაქტებს. აქედან 197 ფაქტი იყო სისხლის სამართლის დანაშაული და გადაიგზავნა საგამოძიებო ორგანოებში. გამოვლენილი იქნა დაახლოებით 100-მდე არარეგისტრირებული სახერხის საამქრო. კახეთი, სამეგრელო, იმერეთი, აჭარა. უკანონო ტყის სარგებლობის ფაქტები ძირითადად რეგიონებში ფიქსირდება. მონიტორინგი სახელმწიფო ტყეში განთავსებული ფოტოხაფანგებისა და დრონების საშუალებით განხორციელდა. სამინისტროში განმარტავენ, რომ მოსახლეობასთან თანამშრომლობით და ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით სატყეო სექტორის რეფორმა წლიდან წლამდე უმჯობესდება. ორი მიმართულება არის სამინისტროსთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ისევე როგორც ჩვენი მოსახლეობისთვის. ერთის მხრივ ის, რომ ჩვენ გავაუმჯობესოთ და ეტაპობრივად სოციალური ჭრის ფორმატიდან გადავიდეთ ორგანიზებულ ხე-ტყის დამზადებაზე. ორგანიზებული და მდგრადი მეტყევეობა ნიშნავს სწორედ იმას, რომ ჩვენ უფრო მეტი წდომა გაგვიჩნდება ლეგალური მოსახლეობას და უფრო გაუმარტივდება, რომ კონდეს საკმარისი რაოდენობის საშიში და სამასალე მერქანი და მეორეს მხრივ უფრო უკეთესად შევინარჩუნოთ და მათ შორის აღვადგინოთ ჩვენ ის დეგრადირებული ტყეები, რომელიც საქართველოში მივიღეთ. ხე-ტყის უკანონო მოპოვებისა და ტრანსპორტირების, ასევე უკანონო სახერხის საამქროების გამოვლენის მიზნით გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლები ქვეყნის მასშტაბით 24 საათიან უწყვეტ მონიტორინგს ახდენენ. მერიამ სანზონის დასახლებაში რეკრეაციული სივრცის რეაბილიტაცია დაიწყო. სამუშაოები 12000 კვადრატულ მეტრ ფართობზე მიმდინარეობს. პროექტი დედაქალაქის ბიუჯეტიდან 2,5 მილიონი ლარით ფინანსდება.
პროექტის ფარგლებში, ესე იგი, მთლიანად მოწესრიგდება ტერიტორია, აკეთდება ბავშვებისთვის შესაბამისი ატრაქციონები, მოეწყობა სატრენაჟერო სივრცე, მოსასვენებელი პანჩატურები, სასეირნო ბილიკები, თავისი განათებებით, ასევე ახალი ხელმცენარეები დაირგვება, მოეწყობა სისტემები, რომელიც მორწყვას უზრუნველყოფს და, რა თქმა უნდა, განთავსებული იქნება უსაფრთხოების კამერები, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. შემოდგომაზე მთლიანად უკვე სამუშაოები უნდა იყოს დამთავრებული. საქართველოს თავდაცვის მინისტრი დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდის ყოველწლიურ ღონისძიებას დაესწრო. ირაკლი ჩიქოვანმა დაშავებული სამხედროებისთვის გაწეულ მხარდაჭერაზე ისაუბრა. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი კომპანია სილქნეტის პატრონაჟით 2018 წლიდან ფუნქციონირებს. მიზანი სამხედრო მოსამსახურეებსა და ვეტერანებზე ზრუნვა. თანამშრომლობის და პარტნიორების ეს ადამიანები არიან მაგალითი იმისა, თუ როგორ არ უნდა გატყდეს. თუ როგორ უნდა ესახუროს სამშობლოს მაშინ, როდესაც შეგიძლია იყო თავდაცვის ძალების რიგებში და ასევე რა თქმა უნდა წარმოადგინოს შენი სამშობლო და იყო მაგალითი იმ ახალი თაობებისთვის, რომლებიც უერთდებიან თავდაცვის ძალებს. გმირებო, მოგმართავთ გულწრფელად. თქვენს მიერ გაღებული მსხვერპლი ისვალია, რომელსაც ჩვენ ვერასდროს გადავიხდით. ავღანეთში 32 გამორჩეული ქართველი სამხედრო მოსამსახურე თავისუფლებისა და უსაფრთხოებისთვის ბრძოლას შეეწირა. 300-ზე მეტი სამხედრო კი ფიზიკურად დაშავებული და ემოციურად დასტრესილი დაუბრუნდა ოჯახებს. ჩვენი როგორც საზოგადოების მოვალეობაა ვიდგეთ მათ გვერდით. ვინც ჩვენ გვიცავს და უზრუნველყოთ, ისინი ყველა შესაძლო დახმარებით და რესურსი. ეს არის ერთგვარი იმედის ნაპერწკალი თითეული ჩვენგანი სკოლში, თითეული ჩვენგანი ცხოვრებაში და რაც უმთავრესია თქვენ დინამიკა განავითარეთ წარმატებისკენ და ფსიქოსარეაბილიტაციო სტრატეგიით არ იფარგლებით მარტო ჩვენი ღირსეული ოფიცრების და ჯარისკაცების ზრუნვით, არამედ დაიწყეთ ზრუნვა მათი ოჯახის წევრებზეც, მათ შვილებზეც. მე უდიდესი მადლობა მინდა გადაუხადო ამ ფონდს და თავდაცვის სამინისტროსთან ერთად. 3 ივნისიდან ქუთაისსა და ლიოს შორის რეგულარული ავიამიმოსვლა დაიწყება. ახალი პირდაპირ რეისები კვირაში 2 სიხშირით შესრულდება. გადაწყვეტილება ამის შესახებ ავიაკომპანია ვიზიარმა და საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ მოლაპარაკებების შედეგად მიიღეს. ქუთაისთან ლიონის მიმართულებით ავიაკომპანია ვიზიარი დაიწყებს ფრენებს და ეს გახლავთ საქართველოსთან მესამე ფრანგული ქალაქი, სადაც პირდაპირ ფრენები გვექნება. აღნიშნული მიმართულების ფრენების საინტერესოა გამომდინარე იქიდან, რომ ლიონი გახლავთ საფრანგეთის როგორც კულტურული, ისევე ეკონომიკური მნიშვნელობის ქალაქი და დამატებით ფეხბურთის მოყვარულებისთვის საინტერესო იქნება აღნიშნული მიმართულების ფრენა, რადგანაც საქართველოს ნაკრების ძალიან საყვარელი წევრი გიორგი მიქაუტაძე სწორედ ლიონის საფეხბურთო გუნდში თამაშობს. ასეთი იყო კურიერი 6 საათზე. დღის ყველა ამბავი ცლად შეგიძლიათ ნახოთ რუსთავი ორიჯიზე. მე ხვალამდე გემშვიდობებით.